მოგესალმებით GTA 5-ის მომდევნო ეპიზოდში და როგორც ხედავთ, დღეს ვარ ძალიან პატარა არსება GTA 5-ში, რაც კი შეიძლება ითქვას. რაც უფრო მეტ ადამიანს შევჭამთ, გადავიქცევით უფრო დიდ ცხოველად. ვნახოთ აბა, ჯერ შევაფასოთ როგორი არის, როგორ დარბის, ახტომა არ შემიძლია, ჩქარა სიარული შემიძლია. აბა, ჩავედით, მანქანას თუ გავუძრებით ქვეშ, აბა. ნახოთ, აბა. დალაიქეთ მეგობრებო მანამდე ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახოთ აბა მანქანის ქვეშ თუ გავძრებით არ გადამიარ. რა პონტში გააჩნია რა, დამინახა ალბათ. გამარჯობა, გამარჯობა. დამინახა უეჭველი. არ მინდა არაფერი, კარგად იყავი ძმა. წავიდა თავისთვის გააგრძელა გზა. მოდი ვნახოთ ეხა ვინმე, მოდი აი ქალბატონი მიდის. ვნახოთ აბა როგორი რეაქცია ექნებათ მოქალაქეებს ჩვენი დანახვისას. აბა არანაირი რეაქცია არ ქონდათ. დამეთანხმებით, წვიმიანი ამინდი და აი ნაგვები რო ყრია. ვირთხისთვის ძალიან კარგია, მაგრამ მოდი ჩქარას შევჭამოთ ვინმე რო გადავიქცეთ. შეჭმაზე ეხა ამ პატარა არსებით რა უნდა ვქნათ? მოდი ვუკბინოთ. ეგ არის ვუკბინეთ იმას და შემდეგი არის კატა, კატა. აუ, კატა ძალიან მაგარია, ტო. ვერ ხვდები ვერც კატით, აუ, რა ცუდია, ტო. კატითაც ვერ ხვდები, მაგრამ არა უშავს, მოდი გავაგრძელოთ ესე გზა. ვნახოთ ხალხის რეაქცია. აუ, ძალიან ჩქარა დარბის ეხა იმასთან შედარებით მაგარი ჩქარა დარბის. გამარჯობა, გამარჯობათ. მიაუ. გადი იქეთ ძმა. რა შვები, რა შვები, გადი, გამანებეთ, აუ. იარაღი არ გვაქვს? გამანებეთ, აუ, გიჟია ეს, გადი იქ. ძალიან არ უყვარს კატები. ვა, კატი შენი. ეტყობა რომ ძალიან არ უყვარს. მოდი აქ. მოდი აქ. აა, ვერაფერს ვერ ვშვები. ვახ, ბიჭო, რა უნდა ამას? გამანებე თავი ჩემი. აბა, გავჩერდე. ნახე, ბიჭო. შემეშვი, ვინ არის ეს? გადი აქედან. აუ, ეხა ნახე ამას რა იარაღზე გადავცვალ. აუ, რა სისულე. აუ, შეხედე, იარაღზე გადავცვალე და ეგრევე გაიქცა. ვერ ვესვრი? ვერ ვესვრი პროსტა. ეგ ცუდია. პროსტა იარაღიანი კატა რო გაგეჩითება, ეხა ყველა გავიქცევით ალბათ. ეგ აბა თამაშმა თუ რა ხდება? Remove all weapons. აჰა, ეხა წესით. всё, გავასწორეთ. ისეთ რაღაცეებს ვაკეთებთ, რომ თამაშიც უკვე ბაგავს და კრაშავს და ყველაფერს აკეთებს, რა ვიცი, კარგი. კატით აბა რამდენი ხანი ვირბინოთ? ადამიანი უნდა ვიპოვოთ, რაც შეიძლება ჩქარა, რომ შემდეგ ცხოველად გადავიქცეთ. მერე კომენტარებში დაწერეთ, რომელი ცხოველი იყო თქვენი ფავორიტი და ნახოთ, ვისაც უფრო მეტი ლაიქი ექნება კომენტარზე, ის გაიმარჯვებს. მოდი აი ამ ქალს უკბინოთ. ოპა, გადავიქეცით ფრანკლინის ძაღლად. აუ, გარეთ რა ხდება, ჭექაქუხილია. მოდი აქ, ფრანკლინის ძაღლად გადავიქეცით, ხო არ ღადაობ ჩემი. ვა, მაგარი კაცია იმენა, დავაი. ამითაც ვერ ხვდებით, რა ცუდია, ტო ვერც ერთით ვერ ხვდები. გამატარეთ, გამატარეთ, აბა. ნეტა შემდეგი რა იქნება? აი შემდეგი რა იქნება, როგორ მაინტერესებს და მოდი უცებ უკბინოთ. ოპა, ღორად გადავიქეცით, ხო არ ღადაობ? ო, ეს რა, გული გამისკდა. გამარჯობათ, გამარჯობათ, აბა გავისეირნოთ რა რეაქცია ექნებათ ხალხს მაინტერესებს. აბა როგორ დარბის? ოჰოჰო, კუნტო რუშებს იმენა და მოდივარ, მოდით აქ. გაიწიეთ ქალბატონო. არანაირი რეაქცია ვერ გავიგე პროსტა. აი, მოდივარ, გაიწიეთ ბიჭო. ნახე, რეაქცია არა აქვს ხალხს. აბა ესე ვნახოთ ცოტა ხანი ვიდგეთ. აი ექნება თუ არა რეაქცია, აი გარბიან მე რო დაგაკვირდებია, გარბიან იმენა. ვა, კაია, მოდი აბა მანქანაში თუ ჩავჟდებით. რეპს აკეთებს ეს რა არის ბიჭო? ხო არ ღადაობ, ღორით ჩავჯექით მანქანაში, პროსტა ვერ ვატარებ. ვატარებთ? ვერა. ეს რა? ჩამოვარდა. აუ პოლიცია ამეკიდა, ხო არ ღადაობ შენ, ჩემ. ჩქარა რამე ცოტა დიდ არსებად გადავიქცეთ, რომ გავასწროთ პოლიციას, ან რა ვიცი დავიმალოთ და მივიმალოთ რა. მოდი ამათ ვუკბინოთ. აი ამ კაცს, აი ის კაცი რაღაც გამწარებული მიდის, სადღაც ეჩქარება სადღაც და მოდი აბა ჯერ ვნახოთ რა რეაქცია იქნება. გამარჯობა. რა რეაქციაა ეს ბიჭო, მოტრიალე. ნახე, გამირბის ტო. მოდი აქ. ოპა. ოპა, ღადაობ, იგივედ გადავიქეცით. პროსტა ეს გარეული ღორია და პოლიციაც მოგვადგა. ვახ, ჩემი, მოდით აქ. მოდით აქ. ღადაობ, ბიჭო. ელექტროშოკი დამარტყა თუ რა არის? არა, არ ვკვდები. მე ამით არ მოკვდები, მე ცოტა დიდი იარაღი მჭირდება, რომ რამე დამემართოს. მოდით აქ თქვენ. მოდით აქ თქვენ. ეგ არის. ბრონეჟილეტი ეცვა არ იყო მე მგონი? არა უშავს. რატო არ გადავიქეცით? სხვა ცხოველად რატო არ გადავიქეცით? ბიჭო, რა ხდება ტო? აუ მე მგონი პოლიცია რო ყავს აკიდებული სამ ვარსკვლავზე მაგიტო და ესეც ვერაფერს ვერ უშვები. წავედით თუნდა დავიმალოთ, აი რაც შეიძლება ჩქარა. გავიქეცით, გავიქეცით, გავიქეცით. არა. ვახ, ბიჭო, რა არის ეს ტო? გავიქეცით ჩქარა სანამ შეგვიძლია. აუ მე ვიცი რას უნდა ვქნა რა. აუ ბიჭო, ვერთფრენის მომსდევს, რა ხდება? ვახ, გადავრშით, პოლიციას მოვიშორე და აი აქ როგორ ამოვედი, პროსტა აი ეგ არ მკითხოთ, აი მართლა არ მკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიჩალიშე და რავი, 1000 პარაშუტები და რეები გავაკეთე, თვითონ ამ ცხოველსაც უკვირს. ხო და მოდი არ გვინდა არ მკითხოთ მაგაზე და კარგი იდეა მაქვს ეხა რომ აქედან როგორ ჩავიდე ნაღდად არ ვიცი და ერთ-ერთი ფრინველის დახმარება დაგვჭირდება. უნდა გამოვიყენოთ ეს დახმარება და რომ მიწაზე როცა ჩავალთ, შემდეგ ცხოველად გადავიქცევ. ეგ არის როგორც ხედავთ, ნახე, აი პროსტა რა შეხედე პროსტა ეს რა არის? აი პროსტა შეხედეთ ეს რა არის? იმენა მაგარი ძმა არის რა. ამას ეხა მე ვიცი რაც უყვარს, ზღვაზე, იასნია, რაღაცეების მოპარვა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის თოლია, როგორც ვიცი. და წავედით, აბა გავფრინდით, ამას მაინც შეუძლია ფრენა და ქვევით. ეგრევე სახით დავასკდით, ბიჭო. შენ ხო არ გადაო, ბიჭო? ჩიტით წამიყვანეს და საავადმყოფოდან ვაგრძელებთ ჩიტით ჩვეულებრივად და თხოვ. რა ხდება? ვა, რითი არის ბიჭო? ასვლა ჩამოსვლა რითი არის? აა, ვსო, დავამუღამე. დავაი წავედით. როგორც იქნა, აი როგორც იქნა მოვაღწიე აქამდე და მოვედი სანაპიროზე. დავჯდეთ ეხა და შემდეგ ცხოველად გადავიქცეთ პირდაპირ. ეს რა არის ბიჭო, შეხედე, ძროხად გადავიქეცით, ხო არ გადაო. ოპა! რა არის ეს ბიჭო? რა არის ეს ბიჭო? ბღავის და ხალხსაც არ ეშინია, როგორც ხედავთ. რა ვიცი რატო არიან ესენი მიჩვეულები ეს ხალხი ძროხებს, მაგრამ მოდი ამ ტიპს შევხედოთ, აბა. შეგეშინდება, კი, აბა რა, ამ ხელ ცხოველი ვარ. გადი. მაგარი ცხოველია, ბიჭო. ჩამოვედით მანქანასთან და ვნახოთ, აბა, ეს რამდენად გაატარებს მანქანას. აურებს აკეთებს. მანქანა სად არის ბიჭო, ხო არ გადაო. მიდი რა. აუ, რულს ატრიალებს, მაგრამ ვერ დავდივარ. ფუ, ჩემი არა უშავს. აი, გადმოვიდეთ, არა უშავს, აი რას? აი რას ქვია ცხოველი? ყველა მანქანას ვერ გაატარებს ეხა იმ ხელა არის, რომ ჩავჯექით ეგრევე წელში მოიხარა მანქანა, იმენა გატყდა შუაზე. გაიწიეთ, ეხა მე ვიცი, შორი მანძილიდან გამოვექანებით, დავეჯახები და გადავიქცევით შემდეგ ცხოველად. ნახოთ, აბა. ეგ არის ბოლო ტრანსფორმაციის დროს, აი გაიქრაშა თამაში და პირდაპირ გამაჩინა, ნახე, შეხედე ირმად, ანუ ირემი ვარ, ხო არ ღადაობ და ხალხს ანუ რეაქცია არ აქვს, ფეხებზე კიდია. ნახე, ეხა გავიაროთ, აბა. გამარჯობათ. საერთოდ არავის არ აქვს. ნუ ეხა შევაწუხე ბოლოს უკვე და ვნახოთ, აბა. ოპა, რა ჩქარა დარბის, ბიჭო, ხო არ ღადაობ, შეხედე. რა ჩქარა დარბის, ტო? ძალიან მაგარია, ტო. ძალიან შორიდან გამოვექანოთ და ოპა, ორი ადამიანი გავიტანე, ხო არ ღადაობ, სისხლები გაასხეს. ხო არ ღადაობ, ბიჭო. მაიმუნად გადავიქეცი. ანუ მე მეგონა ცოტა უფრო უნდა გავძილიყავით და მაიმუნად გადავიქეცით, ხო არ ღადაობ, ჯერ. გავიქეცით. მოდი აბა ეს მაიმუნი ეხა მაინც ჭკვიანი არსებაა და გაატარებს მანქანას, რა თქმა უნდა. მიდი აბა რა, ბიჭო, მანქანაც გავატარეთ, ეხა პოლიცია უნდა მოვიშოროთ. გადით გამანებეთ თავი. აუ, ხო არ ღადაობ, შეხედე, პროსტა მაიმუნით ვთამაშობ. ანუ ამას შეხედე. ესეთი არაფერი გამიგონია. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ მეგობრებო და გამოიწერეთ არხი, რომ მალე გამოვიდეს 2000 ლაიქზე გამოვა შემდეგი ვიდეო.